აღნიშნული სისტემის დარეგვა უზრუნველყოფს, რომ საჯარო მოხელე არამარტო დაცულად იგრძნოს თავი წლების მანძილზე, არამედ მას ჰქონდეს მუდმივი მოტივაცია წახალისებისთვის, უკეთესიას ვთქვათ, საქმიანობის უკეთესად განხორციელებისათვის. შეფასების სისტემა იმოქმედებს როგორც თითოეული დეპარტამენტის, ისე სამმართველოს და მთელი იერარქიის დონეზე. შეფასების სისტემა გახდება საფუძველი შემდგომში მათი დაწინაურების, წახალისების და ფაქტიურად ჩვენ მივიღებთ საერთაშორისო სტანდარტების პრინციპებით დაცულ საჯარო მოხელეს. სამინისტროები, რომლებიც დღეს არიან ჩართულები, მათ აქვთ უკვე ხედვა, როგორ უნდა მოხდეს შეფასება მათი თანამშრომლების და მომავალი წლიდან დაიწყებენ ამ ხედვის განხორციელებას. კრიტერიუმები ასევე დგება წლის დასაწყისში. რა იქნება ეს კრიტერიუმები, რომელი კრიტერიუმები ეს უნდა ეს ამის დადგენა მოხდება ინდივიდუალურად. არ არის უნივერსალური კრიტერიუმი თითოეული საჯარო მოხელისთვის.